მოგესალმებით მეგობრებო, ეს მე ვარ ნატი კვარაცხელია და დღეს ჩვენ ვითამაშეთ Brawl Stars ლუკასთან ერთად. მიესალმე ლუკა. გამარჯობა ხალხო. ხო და ჰოკეის ვითამაშებთ Brawl Stars-ში. დავიწყეთ. დავაი ლუკა ძმა, კაი სტრატეგია ხო გაქვს შენ, რო იცი ზოგჯერ. კაი სტრატეგიები. ოუ, ძმა რა ნუბი. ის იცი მე მყავს მე ბუშტს რო ბერავს და რო კლავს მაგინა მაგარი ნუბია ჩემთან კოლტი მყავს და მაგით. ოახ ბო ბო ბო. ბომ მოკლა უეჭველი. ო ჩემი ბო მოკალი, მაგრამ ნიტამა მომკლა. ო ნიტა პროა. ო. ეხლა ყველა მოკლა აქედან ვაფშე ყველა. ყველა მიდი აბა. ხალხი. შო დავსპამდე ზუსტურს. სო. აუ. აუ. მოკლედ მეგობრებო, ამით გემშვიდობებით. არ დაგავიწყდეთ რომ დალაიქოთ არხი, ვიდეო, გამოიწეროთ არხი და დააკომენტაროთ რა გადავიღოთ შემდეგში და ლუკას ტიკტოკზე დააფოლოვეთ. კარგად. მოკლედ მეგობრებო, დაიწყო ჰოკეი და შევჯერდით რა. აუ ჩემი მაგა რო არა ჩემი. ცუდია ეს. და ამას ეხლა მოვკლავ. ობა მოდი ბიჭო შემუთაქა. რატი პასი გამიკეთე პასი პასი. წინ ვისროლე და წადი. და გაიტანე. ო უკან ისროლე ეს. ობა, ობა. ბიჭო, ემსი მიდი, ემსი, ემსი, ემსი კილე. აუ ჩემი. აუ ეს მა რა შოება? არა. კაი. ოახ, დავაი. საღოლო გოუთ. სკანგოლა. ჯოათ. არა ბიჭო, ჯოათ. წვიმაში. აა ხო. იეს. ო გოლი იყოს, რა გთხოვ, გოლი იყოს, გოლი. შენ გარ ა მე მაქვს ეხლა ბურთი. ო აიღე? პასი პასი. წინ, წინ. ო არა მომკლეს. მოკლეს ცუდია. არა. ვაიმე. ბიჭო. ოახ. აუ გოლია ეს ავტომატურად. არა, ძმა ცდები იქნებ. კი კაი ძმა, რა კარგად ითამაშე იქ. ნუ სპაიკი არ შემოუშვი. ობა, იმაზე მოვკარე. აუ. მე ვიქნები მეკარე. დავა, შენ კარგი მეკარე ხარ. პასი ბიჭო, პასი. რა? აუ ეს ვინა? ლადო მიხეიძე. ხალხო მე ადრე ლადო მეწერა, მაგრამ მერე წავიშალე რადგან ცუდი საქციელი იყო ლადო მიხეიძე. კოპირაიტი იყო და მაგითო. ვაიმე! და ბიჭო ლადო დაინახავა და ლადო ბანასა და ისა გვიჩივლიდა. შენ და კიდევ მე. იმიტომ ვიდეოში გამოგაჩენდი იმ სახელით. ხო. მაგრამ ლადო მხეიძე ისე აუ ჯანდაბას წავაგეთ. დავაი. მოკლედ მეგობრებო, დუო შოუდაუნით დაგიბრუნდებით.. არ დაგავიწყე რომ დაალაიქოთ ვიდეო, გამოიწვიოთ არხი და ისა დააფოლოვოთ ლუკას სიჭი ტიკტოკზე. კარგად..